საერთოდ განწყობა ჩემზე ნაკლებად მოქმედებს ახლა. რა თქმა უნდა, მზიანია მინდი ყოველთვის უკეთესია და ყოველთვის კარგია. ახლა არის ადამიანები, რომელსაც ძალიან უყვართ ესეთი ცუდი ამინდები, მე ჩემზე არ მოქმედებს. უფრო ძირთადად, რა თქმა უნდა, მზიანა მინჩი მიყვარს მუშაობა საერთოდ. ზიანი ამინდების სამხრეთ საფრანგეთს, სადაც შემოქმედებითი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო პერიოდი გაატარა, ხშირად აგონებს. უკვე არც თუ ცოტად რო გავიდა მას შემდეგ, რაც მხატვარი როლანდ დუმბაძე მშობლიურ თბილისს დაუბრუნდა. ქონდათ ნოსტალგია თბილისზე? ნოსტალგია რომ ქონდა, იმიტომ გამოვიქეცი კიდე. სერო. რა თქმა უნდა. იცით რა არის? ძალიან ბევრი ადამიანი ნახე ახლა იქ საზღვარგარეთ. თითქოს ყველაფერი აქვს აბსოლუტურად, მაგრამ მაინც ისე ვერ არის. ეს ალბათ ყველა ქართველში არის ეს ნოსტალგია, რომ აი მაინც რაღაცა რო კითხოთ, არავის არ უნდა იქ ბოლომდე დარჩენა. ყველას უნდა წავოსლა. მაგრამ წავოსლით ვეღარ მოდიან და ისე რომ მშობლო ერთია, რა თქმა უნდა. თვითონ სამუდამოდ წამოვიდა. მიუხედავად იმისა, რომ მის შემოქმედებით ცხოვრებას მსოფლიოს კულტურის ცენტრში, საფრანგეთში განსაკუთრებული ხიბლი ჰქონდა, მაინც ის რეალობა არჩია, რომლის მონოტონურობას თავისი სახელოსნოს ფანჯრიდან ყოველ დღე უმზერს. მე ესეთ სილამაზეს რო უყურებ. Ну, ახლა რა თქმა უნდა, რაღაცეები შეიძლება ვიყენებ კიდევაც რაღაც ადგილებს. Я ვიცესაც უყარს მაგალითად ბევრი ხატრები არიან, ვინც ძველ თბილისის სურათებს აკეთებს და ჩანახატებს რაღაც. Ну, скай, მე ახლა ცოტა ნაკლებად მუშაობ მაგაზე. ამბობს, რომ ხატვრისთვის სახელოსნოს ქონას თბილისის ძველუბანში სხვა ხიბლი აქვს. საფრანგეთიდან ჩამოსვლის შემდეგ უკვე წლებია ვორონცოვზე, წმინდა ნიკოლოზის ეკლესიის წინ მდებარე სახელოსნოში ხატავს. ეს ყველაფერი აქ შექმნილა. მე ჩამოვედი 2008 წელს. 2008 წლიდან როლან დუმბაძის შემოქმედებაში შეიძლება ითქვას, რომ ახალი პერიოდი დაიწყო. ამის ნათელდასტურს წარმოადგენს სწორედ ის სტილოები, რომელთაც მხატვარი ამ სახელოსნოში ქმნის. ნატურმორტები, რელიგიური ხასიათის ფერწერული სტილოები და ნახატებზე წარმოდგენილი პერსონაჟები მხატვრის სულიერ სამყაროსა და ცხოვრებისეული თუ შემოქმედებითი გამოცდილების ერთგვარ ანარეკლს წარმოგვიდგენს. ჩემი შემოქმედებით ის ძალიან საოცრად დაიწყო, რა ხარ ვიცით. სანამ მოხდებოდა 99-90 წლები, პერიოდი იყო საბჭოთა კავშირის დროს, ანუ როცა კომუნისტური წყობა იყო. შემოქმედებითაც ნაკლებად მუშაობდი, ძირითადად იყო ჩვენ სამხატრო კომბინატი იყო და იქ შეკვეთებს ვასრულებდით ხოლმე 1000 რაღაცებს და ამითი ვირჩენდით ხოლმე თავს. შემდეგ და შემდეგ უკვე როდესაც მოხდა ისე, რომ იქ ყველაფერი დაიხურა, იქ კომბინატი დაიხურა, ის დაიხურა, ის დაიხო, უკვე დაიწყე შემოქმედებით მუშაობა უკვე. ეს არის უკვე 99-90 წელი. ხატვრის შემოქმედებითი წარმატება იმთავითვე დაუკავშირდა უცხოეთს. ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროს როლანდ დუმბაძის არაერთი პერსონალური გამოფენა საქართველოს საზღვრებს გარეთ შედგა. ხატვრის შემოქმედების მიმართ საერთაშორისო ინტერესმა მნიშვნელოვნად განაპირობა ხატვრის შემოქმედებითი ცხოვრება. ჩემი გამოფენების დაწყება იყო კანადიდან, როდესაც კანადაში შემოთავაზეს ნამუშევრების წაღება. ეს ისეთი პერიოდი იყო, მაშინ გასვლაც ისე იოლი იყო. ამიტომ პირველი ის იყო, რომ ნამუშევრები გავაგზავნე რამოდემი ნამუშევარი და იქ მოეწყო. და შემდეგ და შემდეგ თანდათან იქ იყო სლოვაკეთში, მქონდა გამოფენა, ეს 90-იანი წლები იყო. ძირითადად მაგ პერიოდში მე უკვე 90-იან წლებში უკვე მოსკოვში ცხოვრობდი იქ. და მოსკოვში იქ ჩემი галерея გახსენე არბაცკეი ბერია ერქვა ესეთი, სადაც ქართველი მხატვრები მიწევდი და ქართველი მხატვრების ნამუშევრებს ფენდი ხოლმე. მოსკოვი, ვენა, ვილნიუსი, ბერლინი, ვალენსია, მადრიდი, ნიუ-იორკი, ლოს-ანჯელესი, ნიცა და კიდევ მსოფლიოს არაერთი ქალაქია იმ ჩამონათვალში, რომელიც მხატვრის პერსონალურ გამოფენას მასპინძლობდა. მიუხედავად უცხოეთში მიღებული არაერთი საინტერესო წინადადებისა, მხატვრისთვის საცხოვრებლად ყველაზე სასურველი ქვეყანა საფრანგეთი აღმოჩნდა.
2003-ში. Უკვე გადავედი მე საფრანგეთში საცხოვრებლად. დაახლოებით 1-6 წელი ვიცხოვრე თუ არცნებ. საფრანგეთში ძირითადად ნიცაში ცხოვრობდი. იქაც ასევე ბავშვებს ამზადებდი, ვასწავლიდი ხატვას. Да параллелურად ნუ სურათებს გამოფენას და შეძლების დაგვარად იქ ისე ადვილად არ არის მოწყობა გამოფენის ისა. Вот я се тан я цвет вот это чабуედი და კალდე. საფრანგეთი ყოველთვის საინტერესოა ყველა ქვეყანასთან შედარებით. სხვათაშორის ქართველი მხატვრებიც იყვნენ და მათთან ერთად ვაწყობდით გამოფენებს შეძლების დაგვარად. აქ ჩამოსვლა, რა თქმა უნდა, ოჯახი აქ იყო ჩემი და იქ მე მარტო ვიყავი და ნოსტალგია მაინც გამიჩნდა საქართველოსე და ოჯახზე, შვილებზე, შვილიშვილები შემეძინა და უკვე ვიფიქრე აქ რა ვიდა ჯობია ჩემს სამშობლოს ჩემ ქვეყანაში ვიყო ისე ვთქვი და დავბრუნდი და ეხლა აი მაგრამ ეხლა რო გითხათო აქ უკეთესი პირობები ამ ხატრებისთვის ვერ გეტყვით არ არის ესე სამწუხაროდ დაფასება მეტი აქვს უფრო საზოგადოებრივ შენ ნამუშევრებს ვიდრე შენ ქანას სამწუხაროდ რა თქმა უნდა ეხლა რა არის ის მე მაგალითად ძალიან ბევრ ხატრებს მუსურებ განსაკუთრებით ახალგაზრდებს რომ აი თუ შესაძლებლობა ექნებათ ყველა გავიდნენ ქვეყნიდან მუდმივად არა რა თქმა უნდა მაგრამ აი თავისი შესაძლებლობები გამოაჩინოს საზოგადოებრივ და თვითონ იმოქმედონ და თვითონ ხელი გაანწერონ საზოგადოებრივ თორე აქ ძალიან გაუჭირდება საქართველოს რა არის იცით მე გეტყვით აი თამამად ვიტყვი რომ ქართველი მხატვრები სოფლიოში ალბათ პირველები არიან ყველაზე საუკეთესო და ყველაზე ძლიერი მხატვრები საქართველოშია და მე ვიტყოდი რომ სოფლიოში აი სადაც არ უნდა გაიტანოთ ქართული ხელოვნება და ქართული მხატვრობა ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესოა როგორც წესი ხატვის პროცესს მუდამ თანახლავს მუსიკა, რომელიც შემოქმედებითი პროცესის კიდევ უფრო აქტიური თანამონაწილე ხატვრის მეუღლის დამსახურებით გახდა. მეუღლე მყავს, დამთავრებული აქვს კონსერვატორია, მუსიკაცოდია და აი გავლენას რაღაცა ეხლა იმდენად ნაკლებია, მაგრამ ადრე უფრო ხშირად ბევრი ნამუშევრები მქონდა მუსიკის თემაზე. ძალიან ბევრი ნამუშევრები ძირითადად მუშაობდი მაინც მუსიკის თემაზე. მე ნენელა რაღაც გადამიარა ამ თემამდე. რელიგიური თემატიკა დუმბაძის მხატვრობის ერთ-ერთი მთავარი ნაწილია. ამბობს, რომ ყოველი ბიბლიური სიუჟეტის შესრულება ფერწერული ტილოს დახატვისა თუ ხატის დაწერის შემთხვევაში მას ღრმა სულიერ გამოცდილებასა და ცოდნას სცემს. რელიგიური თემა ეხლა ადამიანი, რომელიც ეკლესიაში დადის და აღსარებელი და მასიარებელია, მით უმეტეს მხატვარი არ არსებობს, რომ ამ თემას გაექცეს. მით უმეტეს მარტო ნახატები კი არა, ხატებიც აქვს დაწერილი და შეძლების დაგვარად ეხლა რა თქმა უნდა. და ამიტომ ამ თემას ვერ გავექცევდი ვერასოდეს. ეს სულში თემატიკა ისეთია რელიგიური, რომ იქ ძალაუნებურად უკვე მთლიანად სხვა სამყაროში ხარ და სხვა აზროვნება გაქვს უკვე და სხვანაირად აზროვნებ და იქ არ შეიძლება, რომ ეხლა
იმ დროს როდესაც თქვათ მაცხოვრის სურათს აკეთებ რა, სულიერად უკვე შეცვლილი ხარ. ისევე როგორც თქვათ ხატების წიროთ გეხარ და ლოცულობ, იქ უკვე სხვა სამყაროში ხარ, ასევე ხატვის დროსაც. მიყვარს ერთი ესეთი ფერადოვანი ნამუშევრები, ესეთი ცოცხალი ფერები, მიყვარს სუფთა ფერების აღება. ესეთი განსაკუთრებით ბორდო, მოწითალო ფერი, რაღაც ის ფერები, ერთი წითელი ფერი, ჭარბობენ ეს ფერები მისი თავს. კომპოზიცია პირველ რიგში მთავარი განაწილება რა, მერე შემდეგი არის ფერი. ახლა უნდა თლიანად უკვე დასრულებული უნდა დაინახო უკვე ნახატი. როდესაც მიდიხარ კინოსთან. თუ ესე არ იქნება და ზეთ თუ წვალობ რა, ის რა ვიცი. ჯობია რომ უკვე შენ მოფიქრებული ქონდეს. რა თქმა უნდა მერე შეიძლება ზეთ მუშაობა და ზეთ ეს შერჩევა ყველაფერი ფერის და ყველაფრისა. ერთი საათი არ შემიძლია ისე რომ ტყუილა გავჩერდე და არ ვიმუშო. იმიტომ რომ 14 წლიდან ხატა და ესე წარმოვიდგინეთ. ეხლა ვარ 79 წლის და ისე რომ თუ ამაში გული არ ჩადე შენი თელი არსებით არ იმუშავე და არ გააკეთე ისე რაც გინდა რა, იმას არავითარი დაფასება არ ექნება არც 1 წლის და არც 10 წლის და არც 100 წლის შემდეგ. ამიტომ რასაც აკეთე უნდა გულით და თელი სიყვარულით უნდა მუშაობდე და აკეთებდე. გულით და სიყვარულით ნაკეთებს უფლის და კაცის თვალში სხვა ფასი აქვს. ეს არის ჭეშმარიტება, როგორც ღრმა ცხოვრებისეული და შემოქმედებითი გამოცდილების შედეგი. სწორედ ამგვარი შინაგანი მდგომარეობით უპირისპირდება მხატვარი ყოფითობას, რომელიც პირისპირდა შეულამაზებლად უმზერს სახელოსნოში ხატვით გართულ მხატვარს, როლანდ დუმბაძეს.